ქრისტე არის ის, ვისი ნებითაც შენი გული ძგერს, აი ამ წუთში, ახლა. და ცოცხალი რომ მდგახარ, ახლა. და ოჯახი რომ მშვიდობიანად ყავს, ახლა. ყველაფერი მის ხელშია. ის არის ერთადერთი ღირებულება სამყაროში, იმიტომ რომ ის არის ღმერთი, ყოველგვარი სიცოცხლის წყარო. იგი ამბობს, მე ვარ სიცოცხლე. ამის გაუთვითცნობიერებლობა ბადებს იმას, რომ ჩვენს გულში ადგილი უკავია ბევრ რამეს და შეიძლება ცოტათი ქრისტეს, ან შეიძლება საერთოდ არა. ადამიანებს ვერასოდეს ვერ მიხვდება, სანამ გონიერ ლოცვას, ისიხასურ პრაქტიკას არ დაიწყებს, სანამ არ თავისი გონების მზერას გულში არ ჩაიყვანს, არ ეცდება ყოველ შემთხვევაში, რომ იქ სულ ქრისტესთან ერთად იყოს, სანამ ამას არ დაიწყებს. ადამიანი ვერაგზიდიდებით ვერ მიხვდება, რომ მის გულში ქრისტესათვის ადგილი ან ჯანესი პატარა, ან საერთოდ არ არის უმრავლეს შემთხვევაში. იუდობა რა არის, როცა ქრისტე არ არის უმაღლესი ღირებულება და სხვა ღირებულებები გაგაჩნია და ამიტომ ვერ ხედავ მას. არა გაქვს აღქმის უნარი, პირუტყვია იუდა. მასში ცხოველი დომინანტობს, ვერ ხედავს, ვერ გზნობს, ვერ განიცდის. არ შეუძლია ამის აღქმა და განცდა. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენთვის ჭკუის სასწავლებელი იყოს, თუნდაც აი დღევანდელი დღე ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, რომ ჩვენში ეს პირუტყვი გავწიოთ და გულში, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხო ქრისტე არ გვიგზავნოს ამ ქვეყნიურ ცხოვრებას, უბრალოდ გულს ითხოვს ჩვენგან, რომ გული, რომელიც არის სიყვარულის ორგანო, მას ქრისტე უყვარდეს როგორც უმაღლესი ღირებულება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და თან ეს ღვაწლი, ვიღაცას შეიძლება შეაშიროს, ვაი მე ესე იგი რაკი რამდენს წვალობდა, კიდე უფრო მეტი და არაფერი არ გამიკეთებია და ეხლა მეტი უნდა ვიღვაწო. ნუ გვეშინია ამისი. იმიტომ რომ უფალმას თქვა, რომ ჩემი ტვირთი მსუბუქია და უღელი ტკბილია. ნუ გვეშინია ამისი. ეს არის საოცარი გამამდიდრებელი. ანუ ქრისტიანული ცხოვრება საოცრად ამდიდრებს ადამიანის სიცოცხლეს. საოცრად შემოქმედებით თავისუფალს, ლახს, ბედნიერს ხდის. ნეტარებით აღსავს ეს ხდის, იმედით აღავსებს. მიღმიერ სიცოცხლეს გულს უღებს და მას აღარაფრის აღარ ეშინია. ეს არის სიტკბოებით და ბედნიერებით აღსავსებს ცხოვრება. და ღირს ამისათვის, ცოტათი გარჯი.